ყველა ერთს აქვს თავისი ტრადიციები, რომლებიც მუდმივად იცვლება ან საერთოდ ქრება ჩვენი ცხოვრებიდან. ეს არის იმ გამოფენის ლაიტმოტივი, რომელზეც ახლა მინდა გესაუბროთ. ჩვენთვის ქართველებისათვის ტრადიციებს ალბათ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ის ერი, რომელიც ჩვენს ტრადიციებს განსაკუთრებულ პატივს უცემ და ასე არის ევროპაშიც და ერთ-ერთი ამისი საუკეთესო მაგალითი გახლავთ ჩეხეთი, ჩეხური ტრადიციები, რომელიც თავისი ფერადოვნებით სილამაზით ყოველთვის ხიბლავს. როგორც ამ ქვეყნის წარმომადგენლებს, ასევე მისულ სტუმრებს და სწორედ ჩეხეთის ცენტრის ხელმძღვანელის ქალბატონი ივანა ბურსიკოვას ინიციატივით დღეს საქართველოს ხელოვნების სასახლეში იმართება ძალიან ფერადი და ლამაზი გამოფენა, რომელსაც ქვია ჩეხური ტრადიციები. მოდით ამასთან დაკავშირებით ხელოვნების სასახლიდან გვიერთდება ვინ არა თუ ქალბატონი ქეთევან ბუდაღაშვილი, რომელიც ბრწყინვალედ მოგვიყვება ამ ამბავს და მე საგანგებოდ გამიხარდა, რომ ქეთევანი არის ამ გამოფენაზე, იმიტომ რომ ის ყოველთვის რაღაც ფერადოვნებასთან და სილამაზესთან არის დაკავშირებული. მოგესალმებით. მოგესალმებით გიორგი, პირველ რიგში ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა, რომ მე ახლა ხელოვნების სასახლიდან გიერთდებით და გიორგი კალანდია წარმოადგენს სტუდიიდან, თუმცა მართლაც ძალიან ფერადი და ძალიან საინტერესო გამოფენა დაგვხვდა ხელოვნების სასახლეში და როგორც გიორგი მაღნიშნა, ეს არის ჩეხური ტრადიციების პერსონალური ფოტო გამოფენა, ჩეხი ფოტოგრაფის ალჟბეტა იუნგროვას ფოტოები, რომელიც რაღაცნაირად ჯადოსნურ სამყაროში გამოგზაურებს და ვეცდებით, რომ იმედის დღის მაყურებელს ახლა დავათვალიერებთ. ცოტა, რა თქმა უნდა, ყველაფერს არ გაჩვენებთ, რომ სურპრიზებით დაგიტოვოთ დღეს 17 საათიდან ხელოვნების სასახლეში, თუმცა მოგიყვებით პატარ-პატარა დეტალებს. თავად ხელოვანის შესახებ, ის არის წარმოშობით ჩეხი, რომელიც 1978 წელს დაიბადა ჩეხეთში. ფოტოგრაფის ინტერესის სფეროა ძირითადად დოკუმენტური ჟანრის რეპორტაჟების მომზადება და მას აქვს ძალიან ბევრი წარმატება, ძალიან ბევრი ჯილდო მიღებული და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია თურმე პაკისტანში აგურის ხანაში მომუშავე ბავშვების ფოტოების სერია მისი გადაღებული და ასევე ბანგლადეშში ლტოლვილთა ბანაკში გადაღებული ფოტოები. ტრადიცია თანდათან ქრება, ისევე როგორც იცვლება სოფლის ცხოვრება, როგორც გიორგი აღნიშნავს და როგორც გიორგი აღნიშნა და ეს აღნიშნა სწორედ ფოტოგრაფმაც, რომ მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღებეჭდა აი ეს ფოტოები, აღებეჭდა სამყაროს ნაწილი მაინც, რომელიც შესაძლოა თანდათან სრულიად გაქრეს და უაღრესად ამაღელვებელია იმ მრავალფეროვნების და სილამაზის აღმოჩენა, რომელიც ჩვენი კულტურის ფესვებს ეკუთვნის, უთქვამს ფოტოგრაფ ალჟბეტა იუნგროვა. სამწუხაროდ ის ახლა საქართველოში არ არის და ჩვენ არ გვაქვს შესაძლებლობა, რომ მას პირადად გავესაუბროთ, თუმცა გვეყოლება ძალიან საინტერესო რესპონდენტი, რომელიც მოგუყვება დარწმუნებული ვარ საინტერესო ისტორიებს. იქამდე ვიდრე გადავალთ ჩვენს რესპონდენტთან, ერთი ფოტო უნდა გაჩვენოთ კიდევ ერთხელ, რომელიც არ ვიცი მაყურებელი დამეთანხმება თუ არა, რაღაცნაირად მას დავარქვი ჩემთვის ბერიკაობა, იმიტომ რომ თითქოს ძალიან დგავს ნიღბების ქართულ იმპროვიზებულ ხალხურ თეატრს, რომელიც უძველესი დროიდან იღებს დასაბამს და პატარ-პატარა დეტალები ქართულ კულტურასთან დაკავშირებული, მე მგონი ნუცი მათს აღმოაჩინა, ნუცი კაჭახიძე ხელოვნების სასახლის საზოგადოებასთან და უცხოურ დონორებთან ურთიერთობის მენეჯერი. ნუცი, მოგესალმებით, ძალიან მიხარია, რომ თქვენ გმასპინძლობთ დღეს ხელოვნების სასახლეში. აი ქართულ კულტურაზე ოდნა მოგვიანებით ვისაუბროთ, ვიცი რომ თქვენი საყვარელი ფოტოთი უნდა დავიწყოთ ჩვენ ამ ფოტო გამოფენაზე საუბარი, ხო? კი ბატონო, მოგესალმებით პირველ რიგში. არ შემიძლია არ დაგეთანხმოთ, რომ ეს არის ძალიან საინტერესო გამოფენა, რომელსაც ამჟამად ხელოვნების სასახლეში უმასპინძლობთ. ეს გამოფენა ეხება ჩეხეთის ძირძველ ტრადიციებს, რომელიც კონკრეტულ სოფლებში არის შემორჩენილი და მინდა მოგითხრათ მცირე ინფორმაცია, თუ რას ეხება ეს ტრადიციები და როგორ წარმოიშვა ისინი, ანუ მთავარი ძირითადი ასე ვთქვათ სათქმელი, რაც ჩეხურ ტრადიციებს აქვთ, ეს არის სეზონის ცვლილების დახვედრა, შეხვედრა. მაგალითად, აქ ხედავთ, ეს არის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი სურათი, სადაც გაზაფხულის შემოსვლას აღნიშნავს ორი ახალგაზრდა გოგონა. ისინი განივანებიან წყალში, ცუდ ენერგეტიკას და აბსოლუტურად ყველაფერს ცუდს, რაც წინა წელს მოხდა, ატანენ წყალს, ხოლო თვითონ იმ იმედით, რომ იქნებიან მუდამ ლამაზები და ბედნიერები, ამოდიან წყლიდან. შემდგომ ამ ტრადიციას ძალიან საინტერესო გაგრძელება აქვს. და ესეც აღბეჭდილია ფოტოზე, როგორც ვიცი. აღბეჭდილია ფოტოზე და შეგვიძლია გადავიდეთ მეორე, ასე ვთქვათ, ამ სერიის გაგრძელებაზე. მდინარიდან ამოსული გოგონა დგება წრეში,
რომელიც ვაჟებით არის შემორტმული და ეს ვაჟები ფერადი ლენტებით აღნიშნავენ ამ გოგონას განბანვას, ასე ვთქვათ. შემდგომ მადლიერი ახალგაზრდა ვაჟებს შუქნის წითლად მოხატულ კვერცხებს ან ტკბილეულობას. როგორც აღნიშნე, უმეტესი ტრადიცია, რომელიც აქ ამ სურათებში არის ასახული, ეძღვნება აღდგომას, გაზაფხულის შემოსვლას, გაზაფხულის ტრადიციებს. მინდა ასევე თქვენი ყურადღება გავამახვილო ძალიან საინტერესო სურათზე. აქაც, ასე ვთქვათ, ფიგურირებს მასკები და ძალიან საინტერესო კოსტუმები. თეთრი ნიღბები აქვთ ბავშვებს გაკეთებული და ხელშიც რაღაცები უჭირავთ. მე მგონი რაღაცას ელოდებიან. კი ბატონო, ესე იგი, აღდგომის დღესასწაული, როდესაც ახლოვდება ახალგაზრდა ადამიანები, ბავშვები, მცირეწლოვნები გადაიცვამენ რაღაც უცნაურ, აი, მსგავს ტანსაცმელს და ისინი კარდაკარ ჩამოვლიან საკუთარ მეზობლებს, რათა მათგან მიიღონ წითლად შეფერილი კვერცხები და ასევე ტკბილეულობა. ეს არის მათი მხრიდან აღნიშნა ამ დღესასწაულის. მე ამოვიკითხე, რომ ავტორმა, ალჟბეტა ინგროვამ, დაახლოებით 4 წლის განმავლობაში მოგზაურა ჩეხეთის სხვადასხვა სოფელში და მან აღნიშნა კიდეც, რომ იმის მიუხედავად, რომ გადაჯაჭვულია თითქოს ტრადიციები ერთმანეთს, მაინც რადიკალურად განსხვავებულია, ძალიან სპეციფიურია და თუნდაც ტანისამოსი, რომელსაც მის ფოტოებში ვხედავთ, სოფლების მიხედვით ფერებითაც და დეკორაციებითაც კი განსხვავდებაო. ერთი ძალიან საინტერესო ფოტო გვაქვს აქ შემონახული, როგორც ხვდები. კი ბატონო, მინდა ყურადღება, თქვენი ყურადღება მივიქციო ძალიან საინტერესო დეტალზე, რომელიც სურათში არის ასახული. აი ამ ვაჟს, ასე ვთქვათ, თავზე ახურავს ხევსურული ქუდის ძალიან მსგავსი ანალოგი. ჩვენ ზუსტად არ შეგვიძლია. ნამდვილად ძალიან გავს, კი. ჩვენ ზუსტად არ შეგვიძლია ვთქვათ, ეს ნამდვილად ხევსურული ქუდია თუ მისი ანალოგია, მაგრამ ის ძალიან გავს, ასე ვთქვათ, ხევსურული ორნამენტებით გაფორმებულ ქუდს. და კიდევ ერთი ქართულ კულტურასთან გავავრცოთ ეს თემა, დამაკავშირებელი ფოტო, რომელიც შეგვიძლია ამოვიკითხოთ ჩეხი ფოტოგრაფის ნამუშევარში. აი, ვხედავთ ამ ფოტოს, ყეენობასთან შეგვიძლია დავაკავშიროთ ეს ნამუშევარი. ნამდვილად, ესეც ძალიან საინტერესო პარალელია, რომელიც შეგვიძლია გავავლოთ ქართულ კულტურასა და ჩეხურ კულტურას შორის. მაგალითად, ჩვენ ვხედავთ ცხენზე ამხედრებულ ახალგაზრდა ვაჟს, რომელიც სინამდვილეში ის სამოსით არის წარმოდგენილი. ჩემი მოსაზრებით ეს ძალიან გავს ყეენობის ჩვენებურ, ასე ვთქვათ, დღესასწაულს და ჩვენებურ ინტერპრეტაციას. ეს მსვლელობაც, ეს ტრადიციაც უშუალოდ აღდგომის, ან მარხვის დასრულების შემდგომ აღდგომის პერიოდში ხდება. Ну, ци ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო მეგზურობისთვის და გიორგი მაღნიშნა კიდეც დასაწყისში, რომ აი ეს გამოფენა ხელოვნების სასახლეში ჩატარდა ჩეხეთის ცენტრის ინიციატივით. ჩვენ ვესაუბრეთ მის დირექტორს, ქალბატონ ივანა ბურსიკოვას, ჩავწერეთ მასთან ინტერვიუ და შეგვიძლია რომ ახლა პატარა ფრაგმენტი მოვისმინოთ, რას ამბობს ის გამოფენის და ავტორის შესახებ. ძალიან მიხარია და ჩვენთვის დიდი პატივია, რომ გამოფენა სწორედ საქართველოს ხელოვნების სასახლეში მოეწყო. ალჟბეტა იუნგროვა არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული და ნიჭიერი ჩეხი ფოტოგრაფი, რომლის ცხოვრებაც ბავშვობიდანვე დაკავშირებულია ფოტოგრაფიასთან. ალჟბეტა ბევრი სხვადასხვა მიმართულებით მუშაობს, ყველაზე მეტად მისი ინტერესის სფეროა დოკუმენტური ჟანრი. რაც შეეხება ამ გამოფენას, ჩეხური ტრადიციები, ვფიქრობ, ის გვაძლევს შესაძლებლობას ვიფიქროთ და თავად აღმოვაჩინოთ მნიშვნელოვანი დეტალები. ესე იგი, გელოდებით დღეს 17 საათიდან ხელოვნების სასახლეში, როგორც უკვე აღნიშნეთ, მართლაც ძალიან საინტერესო და ჯადოსნური გამოფენა გელოდებათ და ვიტყოდი, რომ იმოგზაურებთ სულ სხვანაირ ჩეხეთის რესპუბლიკაში და ძალიან ძალიან საინტერესო დეტალებს აღმოაჩენთ, ასე რომ ყველას გელოდებით ხელოვნების სასახლეში. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით. შენ მადლობა, ჩვენოც ვირფასო ქეთევან. აი უკვე კეტრინმა თქვა, რომ ეს ჩეხური ტრადიციები იმდენად მოეწონა, რომ აუცილებლად მომავალ წელს ამ ღონისძიების მონაწილე თავადაც გახდება. მდინარეში განბანიდან დაწყებული ფერადი კაბები დამთავრებული, ასე რომ ძალიან დაგვაინტრიგე და დაგვაინტერესე. დიდი მადლობა ქეთევას კიდევ ერთხელ ჩართვისთვის და ხელოვნების სასახლეს მასპინძლობისთვის.